Kremlis ახალი გეგმა საქართველოს წინააღმდეგ ჯავახეთის რუსული დიასპორა საქართველოში სირიიდან სომხილტალულების შეშვებას და ჯავახეთში დასახლებას ითხოვს. საქართველოს ხელისუფლებისადმი შესაბამისი მიმართვა ორგანიზაციის ინტერნეტ საიტზეა გათავსებული. თბილისში აცხადება, რომ საქართველოს სირიიდან დევნილი სომხი ეროვნების ლტოლულებს ქვეყანაში მხოლოდ იმ შემთხვევაში შემოუშვებს, თუ კი ამას საერთაშორისო თანამეგობრობის შესაბამისი მოთხოვნა მოჰყვება. ჯავახეთის მოსახლეობა მზად არის სირიიდან დევნილები შეიფაროს. ამის შესახებ განცხადებას ჯავახეთის რუსული დიასპორა ავრცელებს. ჯავახეთის მოსახლეობა მზად არის სირიიდან დევნილები შეიფაროს. ამის შესახებ განცხადებას ჯავახეთის რუსული დიასპორა ავრცელებს. მიუმართავთ საქართველოს ხელისუფლებას და მის გულისხმიერ ხალხს, რომ იძულებითი ემიგრაციის შემთხვევაში არ შეეწინააღმდეგონ ჯავახეთში სირიელი ლტოლვილების ჩამოსვლას და დაბინავებას. ასევე ვითხოვთ იძულებით გადაადგილებულთათვის შეძლებისდაგვარად მატერიალური დახმარების გაწევას. გაიხსნება თუ არა საქართველოს საზღვრები სირიიდან სომეხი ეროვნების ლტოლვილთათვის. თადარიგის პოლკოვნიკი გელახუციშვილი ამბობს, რომ საქართველო ლტოლვილთა შესახებ კონვენციას არის მიერთებული, რომლის მიხედვით ნებისმიერი ქვეყნიდან ლტოლვილს შეუძლია დაუბრკოლებლად შემოვიდეს. საქართველო მიუერთდა კონვენციას ლტოლვილთა შესახებ. და ერთი უცნაურობით მიუერთდა თითქმის თურქეთმაც, რუსეთმაც, სხვა დიდმა სახელმწიფოებმა ამ კონვენციაზე მიერთებისას თავისი დათქმა გააკეთეს. მაგალითად, თურქეთის სამთვეზე მეტხანს ლტოლვილს თავის ტერიტორიაზე არ გააჩერებს და ეს მესამე სახელმწიფო ქვეყანაში გადადის. საქართველო გამონაკლისია და უნიკალურია ამ მხრივ, იგი თავის ტერიტორიაზე მიიღებს ყველა ლტოლვილს. მეეჭება ის მოსახლეობის ის კონტინგენტი, რომელიც წამოსულია სირიიდან, ალეპოდან და ეგვიპტედან. და თანხდეს ჯავახეთის მკაცრივად პირობებში ცხოვრებას. საქართველოს პარლამენტში არ გამორიცხავენ, რომ ჰუმანიტარული კატასტროფის შემთხვევაში სირიიდან ლტოლვილები საქართველომაც შეიფაროს. საერთაშორისო თანამეგობრობა საჭირო ჩასვლა. ყველა თუკი თვითონ კატასტროფის ადგილებიდან იქნება მოთხოვნა, რომ საქართველო თავისი ვალდებულებები ჰუმანიტარული და საერთაშორისო სამართლის დარგებში შეასრულოს. უნებრივია საქართველოს ხელისუფლება ასეთ საკითხს განიხილავს. თუ კონკრეტულ სირიელს ყავს კონკრეტული სანათესაო ჯავახეთში, საკითხი ინდივიდუალურად გაიმწვა ქართული კანონმდებლობის შესაბამისად. არასამთავრობო ორგანიზაცია მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარე არნოლდ სტეფანიანი აცხადებს, რომ საქართველოში ადგილობრივ დევნილთა არაერთი ბანაკია, ამიტომ სირიიდან სომეხი ლტოლვილების შემოსვლა ნაკლებად სავარაუდოა. კავკასიის ქვეყნებიდან რეალურად თუ არჩევანი იქნება სომხეთში ჩამოვლენ, რა თქმა უნდა. და ბოლო ერთი თვის მონაცემებით მინაკითხრათ, რომ სულ 953 ადამიანი თავსები ჩამოვიდა სომხეთში, ეგეც ნამდვილად ახლა ვერ ვიტყვი, რომ ლტოლვილისათვის ჩამოვიდნენ და აპირებენ თუ არა დარჩენას დიდხანს სომხეთში. საზღვრის გადმოკვეთის შემთხვევაში მოხდება თუ არა სირიიდან სომეხი ლტოლვილების ქვეყნის ტერიტორიაზე დაბინავება, ამის შესახებ ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროში კომენტარს არ აკეთებენ.